Țignebis Taros, generalului partnioria PSP, Săcărtulus Farmaciei lideri. Țignebis Taros, sponsoria Alta. Tehnicis magazia Taxeli, 25 წლიანი გამოცდილებით. Საქართველოს პირველ არხზე წარმოგიდგენ ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანი ახალგაზრდული პროექტის წიგნების თაროს მერვე სტუდენტური სეზონის ფინალს. Მე ამ შოუს წამყვანი ალექსანდრე ლორკიფაინძე ვარ, ხოლო დღეს მერვე სტუდენტური ფინალის მონაწილეები არიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი აკრონი და საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტის გუნდი მონსტრების კორპორაცია. Მოგესალმებით. გამარჯობა. Კარგად ხართ? ღელავთ. ღელავთ, ბუნებრივია, ცოტას ნერვიულობთ. Ეს ფინალის შესაბამისი ღელვა არის, იმიტომ რომ უკვე მართლა მანამდე რო ვიძახთით, ცოტა არაბუკვალური იყო, მაგრამ ეხა მართლა ერთი ნაბიჯი გაშორებთ კემბრიჯამდე და ბუნებრივია ეს ღელვა. Მე წარმატებებს გისურვებთ ორივე გუნდს და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგი თამაში გამოვა საბოლოო ჯამში. Მოდით აღვნიშნოთ თუ ვინ არიან ჩვენი პარტნიორები და რა პრიზები ელით ასევე გუნდებს, ხო? Პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ ის, რომ გამარჯვებული გუნდი ტრადიციულად რა თქმა უნდა გაემგზავრება კემბრიჯში. Რა შეეხება ჩვენს პარტნიორებს, ჩვენი გენერალური პარტნიორია PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი და PSP დღეს თითოეულ მონაწილეს გადასცემს სპეციალურ პრიზებს. Ასევე ჩვენი პარტნიორია საქართველოს ბანკი, ჩვენი პარტნიორია ALTA, ლიდერი მაღაზია ტაქსელი ციფრული და საყოფაცხოვრებო ტექნიკის მიმართულებით და დამარცხებული გუნდის წევრებისთვის ALTA გამოყოფს ტექნიკის მაღაზიის ვაუჩერებს. Ჩვენი პარტნიორია წვენი ჩერო, არ შეაჩერო ბედნიერება და ჩვენი პარტნიორია სულაკაურის გამომცემლობა, წიგნები მთელი ოჯახისთვის. სულაკაურის გამომცემლობა ასევე თითოეულ ფინალისტს გადასცემს სპეციალურ ვაუჩერებს, რომლითაც შეძლებთ წიგნების შეძენას, მეგობრებო, და ასევე სულაკაურის გამომცემლობა წარმოგიდგენ ჩვენს ექსპერტებს, რომლებიც ახლა ფინალისტის საკუთარ პროგნოზს დააფიქსირებენ. Მოგესალმებით, მეგობრებო, მოაწია წიგნების თაროს მერვე სტუდენტურ სეზონში დიდმა ფინალმა და ასეთივე დიდი გუნდები უპირისპირდებიან ერთმანეთს, ესენი არიან თესეუს აკრონი და მონსტრების კორპორაცია საავიაციო უნივერსიტეტის. Მოდი, რაღაცა ჯერ ვისაუბროთ ამ გუნდების გამვლილ გზაზე, როგორ მოაღწია საქამდე და რა ძლიერი მხარეები აქვთ ამ გუნდებს. Ხო, გამვლილ გზაზე შეგვიძლია ითქვათ, რომ აკრონი ფავორიტად ითვლებოდა ალბათ პირველივე თამაშიდან, იმიტომ რომ სამივე თამაში ძალიან მაღალ დონეზე ჩაატარეს. თან თამაშის ყველა ეტაპზე, როგორც ლიტერატურულ, ისე ქართულ რაუნდებზე, ისე ბლიცზე, დავინახეთ, რომ ძალიან ძლიერი მოთამაშეები არიან. ხოლო საავიაციო უნივერსიტეტზე ის უნდა ვთქვათ, რომ არ იყვნენ სეზონის ფავორიტები, მაგრამ ისეთი თამაშები ჩაატარეს, რომ ნამდვილად ყველას დაგვარწმუნეს, რომ ფინალში ყოფნასაც იმსახურებენ და ცხადია აქ გამარჯვებასაც თუ კარგად ითამაშებენ, ამიტომ არ ვიცი. კი, ფაქტია, რომ მონსტრების კორპორაციამ ყველანაირი ეჭვი გაფანტა და მართლა ღირსეულად დგას იქ, სადაც დგას. შესაბამისად, არ ვიცი, ველოდებით მაქსიმალურად გახსნილ თამაშს, ბოლონდე დაძაბულ თამაშს და რაღაცა ცოცხალ და უხქულიანს, ხო, მიუხედავად იმისა, რომ ფინალია და ძალიან რთული პაკეტი იქნება, ბუნებრივია. არც მოკლედ გავიარეთ ძირითადი რაუნდები და უკვე ამის შემდეგ დავბრუნდებით ჩვენ. ბრუნდებით ექსპერტებისგან და ფინალი ახლოვდება. ახლოვდება კი არა და იწყება უკვე მალე. დავიწყოთ. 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 დავიწყოთ თამაში წიგნების თარო. პირველი რაუნდი. პერსონაჟი. გამოიცანით მეოცე საუკუნეში გამოჩენილი პერსონაჟი, რომელიც საყოველთაო ცნობილი ტექსტის გარდა ავტორის სხვა ნაშრომებშიც გვხვდება. ის იდუმალი ფიგურა, რომელსაც საერთო ამბავში ერთი შეხედვით პასიური როლი აქვს. თუმცა სხვადასხვა ვერსიით მისი პროტოტიპი ღმერთი, მკითხველი
ან თავად ავტორია. Verlin Pligeri a aghnișnau da rom nacarmoebshi arsebuli boroti zalis antibodi sinamduleshi soret isa. Aseve arsebobs versia rom personajis inspiratsiat Kalevalas centraluri figura Vaina Moineni iksa. Ert-erti mkvlevris azrit misi damokidebuleba sakutari mitsis mimart ჰგავს პირვანდელი ადამიანის დამოკიდებულებას. ისააკი იქნება მითის მაგალითი. ისააკი. აი და. ისააკი. ხო ნაწარმოებებშიც შეიძლება გვხვდებოდეს. ხამსუნთან კი. რატო არა? ეს არ არის სწორი პასუხი, მეგონა. არა. ეს არ არის სწორი პასუხი. სამწუხაროდ, ვაგრძელებს ავიაციოსთვის ყურადღებით. პირვანდელი ადამიანის დამოკიდებულებას ედემის ბაღის მიმართ. Gmir სხვადასხვა ნაწილში სხვადასხვა სახელით მოიხსენიებენ. Რომელთა უმეტესობის ფუძესაც უძველესამდე მიუყვართ. Ეს ადასტურებს იმას, რომ პერსონაჟი უხსოვარი დროიდან არსებობს. Უშუალოდ ნაწარმოებში ის დაეხმარება გმირებს, რომლებიც ძალიან სახიფათო მიზნისკენ მიიწევენ. Ვერსია არჩანს 30 წამი მონსტრების კორპორაციას. Sami, ori, erti. Amoițura 30 წამი და დამატებითი მინიშნება. Გამოსაცნობი გმირი ფენტეზის ჟანრის ერთ-ერთი გამორჩეული ავტორის მიერაა შექმნილი. Ის უღრან ტყეში ცხოვრობს და შეიძლება ითქვას, რომ მისი მბრძანებელიცა. Ავტორის ყველაზე ცნობილ ტექსტში ის პერსონაჟებს ბებერი ტირიფისგან გადაარჩენს და ღამეს სახლში გააცევინებს. Sami, ori, erti. Ar găgișită, trai me versia. Metokes? Gauchita, rame versia, s-a interesat. Modi, ar. Esari, Tolkienist, ebis twis, iseverogort, chem twis, oelaze sa culto personaji, erterti, oel, chem twis, vince Tolkien, șeuknia, beurimici neusrom, misi prototipi, tava Tolkienia, beurimici neusrom, kithuelia, masia sa huli, beurimici tava de erui luvataria, es personaji arist om bombadili, megomir, om bombadili. Absolutori amovardna, beșterebis mrzaneblis logikidan, uecrat, chendeba, tavistvis, chorobs, qvelaze zlieria, mare qvelaperi pekhebze kidi. Eseti katsia tom bombadi. Gavagzelot tamashi. Meore raundi. Citata. Erti sitqvit, rats upro ditkhans umzerdit portrets, mit upro echveodit generlis iers. Titkos tandatan khvdebodit, rom martlats soret asetni iqvnen is meomrebi. Au fara, ძალიან გამრისკე. Ჯერ მიხვდი მე ბეჭედში არის ეგეთ სცენა რომ თავი პერსონაჟები რანელის ლომენშოლდების ბეჭედი. Მარა ყოველად გამრისკე მე მგონი. ხო, ლომენშოლდების ბეჭედი სორი პასუხია. აბა რა. ეს უსადი სცენა. Sorry, am să nașii să obarim mis portretze, romoșteț specialul adox moxnili heltatmani ro gamochndes es snobili relikvia. Samit nu lihteba angarișit ingadis monstrebis korporatsia meore raundi shemdeg. Selma Vagerlopis cigni gamoichnes. Gavagzelot, gavagzelot. Mesame raundi, maqurebeli. Ce kitvis autoria Toresa Mosi. Martla. Dasakhelet personaji, romelic 21 saukuneshi gamochnda avtoris ert-ert gamorcheul romanshi. Miukhedavad imisa rom tsignshi mis garda araerti mnishnelovani gmiria, is mains zalyan dasamakhsorebeli da individualuria. Es personaji sakutari sakmis namdvili entuziastia. Ar ușindeba სახიფათო და რისკიან ნაბიჯებს. Რის გამოც გასაკვირი არაა, რომ წერლის სხვა, ამჯერად უკვე დეტექტიურ ნაწარმოებშიც გამოჩნდება.
Detektivs, რომელიც საკუთარ სეიფში საქმის მასალებს ინახავს, ამ პერსონაჟის ცალკე ფაილი აქვს გახსნილი. Ის ერთ-ერთია მათ შორის, ვისაც ბევრ საიდუმლოზე მიუწვდება ხელი. Და აქტიური, თუმცა არა იდეალური ჟურნალისტის სახეა. Ერთი კი ცალსახაა. Კუნძულებზე ის ნამდვილად ერთ-ერთი ძლიერი და დამოუკიდებელი ქალია და მისი იტალიური გვარი არ ვიცი სანტა ესპერა კუნძულებზე თუ ხდება, მაგრამ მადონე შეიძლება იყოს სხვაგანაც თუ ხდება. Მადონა? მადონე. Madone. Ეს არ არის ცოტ პასუხი. Ეს არ არის ცოტ პასუხი, ვაგრძელებ ბაკრონისთვის. Მისი იტალიური გვარი, როგორც იტალიელი, ისე ბრიტანელი, ოსმალო და ქართველი პერსონაჟებისთვისაც კარგადაა ცნობილი. Პერსია არ ჩანს 30 წამი ფიქრისთვის. Memento. Ა ვიცი მე ხალხი. Memento, ოთური. მაგრამ იტალია მოცინები. Ქალია. Ა ვიცი მე ციცებს. აბრონჩი ყოველდღე სიმას. ერთად იქ არის შეკრებილი ეს ერები, ხოლო სანტა ესპერანსაზე ყველაზე ცნობილ ჟურნალისტ ქვია მონიკა უსოდიმარე. მონიკა უსოდიმარე უნდა დაგვასახელებინა ამ შემთხვევაში. აკა მორჩილაძის პერსონაჟზე იყო საუბარი. გავაგრძელოთ თამაში. კეთილი. ყურადღება მოიკრიბეთ. მეოთხე რაუნდი. სხვადასხვა. ახლა ძმებო, თქვენ მოგიწევთ იმის გათქმა, რაც რომ 4 საუკუნის წინათ გაჩნდა. რაც მას ქვია ძალზედ უცნაურად იშვა. აურზაურს, არომატს ან ბოკალს ნიშნავს. თუ იგი გაქვს, ბოლომდე უნდა უბერო. არის ღია, მუქი ოქროს დაუფერო. ერთ ჩიტკაცას კინოშიაც უყვარს იგი. თუ ყიდიან კასრების წინ დგება რიგი. Aba? Ismet. Raferi. 3? Okrospen. 2? O, Guino. Es ar aris 2 pasuxi? Burakhia. Ar aris 2 pasuxi, vagzelep akronistvis shegidliat moisminot. Iamaika da Kuba atsarmoebs. Gagaxzenebt ertis Scottis natsarmoebs. Taros sezons 6 katsi sherchcham kholod. Romi. Ohoho da gamoitsanit es kitkva. რომია. გამომცნობის სამკულასაც იღებს ბოლოს. ოჰოჰო და გამოიცანით ეს კითხვა. რომი იქნება? რომი. ოჰოჰო და ბოთლი რომი, ეს სწორი პასუხია რა თქმა უნდა. ეს არის რომი. იმისიდან, სილვერზე იყო ალუზია. სტივენსონის განძის კუნძულში ხვდება ძალიან ცნობილი სიმღერა, რომელიც ეძღვნება რომს და სწორედ ისე გავრითმეთ ჩვენც ეს კითხვა სპეციალურად სტუდენტური სეზონის ფინალისტვის. ოჰოჰო და ბოთლი რომი. 3-3 ხდება ანგარიში, ათანაბრებს აკრონი ანგარიშს მეოთხე რაუნდის შემდეგ და საინტერესოა, გავაგრძელოთ თამაში. მეხუთე რაუნდი ვიდეო შეკითხვა. გამარჯობა. მე ვარ ანა ჭაბაშვილი, სულაკაურის გამომცემლობის რედაქტორი. თქვენ კი მოგიწევთ დაასახელოთ წიგნი, რომელიც 21 საუკუნეში დაიწერა. მან მალევე დაიმსახურა მკითხველის მოწონება და ზუსტად ერთ წელიწადში ინგლისურადაც ითარგმნა. მისი ავტორი წიგნის პერსონაჟებს მაშინ ესტუმრა, როცა 11 სექტემბრის ტერაქტიდან 2 კვირა იყო გასული. შემდეგ კი 3 თვის განმავლობაში მათთან ცხოვრობდა და მათივე წესი აჭერს აკრონი. შეიძლება იყოს უსაშუალო თხოვნა და წარმოდგენა დახოს. ეს არ არის სწორი პასუხი. არა და. რა ვიცი, გა. არ არის სწორი პასუხი. ამიტომ გააგზავნოს მოსმენა მონსტრების კორპორაციამ. იმსებოდა. ამ დოკუმენტური რომანის სიუჟეტი აზიაში ერთი ოჯახის გარშემო ვითარდება. წიგნში ყველა ადამიანი, ყველა ისტორია და ტრაგედია ნამდვილია. თუმცა რომანის გამოსვლის შემდეგ ოჯახის წევრებმა მწერალს ფაქტების დამახინჯებისთვის უჩივლეს.
მიუხედავად ამისა, ბოლო სასამართლო პროცესი ჟურნალისტის გამარჯვებით დასრულდა. Შეკითხვის ბოლოს გეტყვით, რომ თავარი გმირის საქმიანობა ჩემი შრომის ლოგიკურ გაგრძელებას წარმოადგენს. Ჩემი იყოს კეთრინ სტოკეთის მოსამსახურე შეიძლება იყოს. მოსამსახურე? კი. შრომის ლოგიკურ გაგრძელებას რატო წარმოადგენს ამ შემთხვევაში? წარმოადგენა არ მაქვს, უბრალოდ ბევრი რაღაცა დაჯდა და რო უჩივლეს და თვითონ რომ მოიგო ჟურნალისტმა ეგენი. არ არის ეს მოსამსახურე? ქალბატონმა ანამ ტყუილად არ გითხრა, რომ ის რედაქტორია, იმიტომ რომ ის მუშაობს ციგნებზე, ამ ციგნებს კი შემდეგ გაგიდვაჭირდებათ, ხო? სწორი პასუხია ქაბულელი ციგნებით მოვაჭრე. ოსნე შაიხაძის ციგნზე იყო საუბარი. ქაბულელი ციგნებით მოვაჭრე არის ეს ციგნი. ახლა კი დადგა ჩვენ შოუში დრო, როდესაც მინიბლიცები უნდა ვითამაშოთ, ამიტომ გთხოვთ, რომ პირველი მინიბლიცის მოთამაშები დატოვოთ მაგიდებთან. დათო, გოგა, ანგარიშია 3-3, თუმცა რადგან ბოლოს წინ იყო მონსტრების კორპორაცია, პირველი მინიბლიცი უნდა ვითამაშო გოგასთან. მზად ხარ ამისთვის? დიახ. დავიწყოთ მინიბლიცი გოგასთან. დავიწყოთ როულინგთან, რა ქვია დელაკურს? შემდეგი. ფლერი, სადა უმწერალია ლუიშ პეიშოტუ? ამერიკელ. პორტუგალიელი რა იცხება შაბათს როგაცკებთან? შემდეგი. ორშაბათი დასახელით ვისნობ ჟამბატის პოკლენს? შემდეგი. მოლიერი ცოტნე წვედიენის ქალაქი და საყვარლები. წმინდანები, რომელ საუკუნეში დაიწერა ალუბლის ბაღი? მეოცე. სწორია, როგორი ჰაინლაინის პერსონაჟი დენილ ბუნი? შემდეგი. დეივისი, რომელიც ციგნის გმირია პიერ ბეზუხოვი? შემდეგი. ომი და მშვიდობა, ვის შვილია ანტიგონე? შემდეგი. ოიდიპოსი წმინდა წერა დრო უნდა ჩერდებოდეს? შემდეგი. ჰაქსლიმ რის კაცს ხვდებით იუნესკოს ციგნის სათაურში? თოვლეს. სწორია, რა ქვია მიხეილ ჯავახიშვილის პერსონაჟ ოძელაშვილს? არსენა. სწორია. დრო ამოიწურა. გოგამ დააგროვა 3-2 პასუხი, აპლოდისმენტები მას. მე ვინაცვლებ დათოსთან. დათო, მზად ხარ? კი. დავიწყოთ მინიბლიცი დათოსთან. დავიწყოთ როულინგთან, რა ქვია კრამს? რობერტ. ვიქტორი, სადორმწერელია ნიკოლო ამანიტი? იტალიელი. სწორია, რა არის ძნელი სტროგაცკებთან? სწორია, რა სახელით ვიცნობ ფრანსუა მარი არუეს? ვოლტერი. სწორია, დათო გორგილაძის ღმერთი? სამსახურშია. სწორია, რომელ საუკუნეში დაიწერა თოლია? მეოცე. მე-19-ე, რაგვარია ჰაინლაინის პერსონაჟი ვალენტაინ მაიკლი? შემდეგ, შემდეგ. სმიტი, რომელ წიგნის გმირია ნიკოლაი სტავროგინი? ეშმაკნე. სწორია, ვის შვილია ტელემაკე? ოდისოს. სწორია, ვინ დაწერა პატივი კატალონიას? ორველი. სწორია, რაზე მონადირეებს ხვდებით იუნესკოს ციგნებს? სწორია, რა ქვია მიხეილ ჯავახიშვილის პერსონაჟ შადურს? გივი. სწორია. დრო ამოიწურა. გადათონ დააგროვა 9-2 პასუხი, აპლოდისმენტები მას. გადაუბრუნდით მოთამაშეების სათამაშო ადგილებს, დაუბრუნდით. ვიცოდი რომ კრამი მოვიდო და სახელი ვერ გავიხსნა. ასე და ამგვარად 5 რაუნდისა და მინიბლიცური წვლილის შემდეგ ანგარიშია 12-6, 6 ქულიანი უპირატესობა მოიპოვა აკრონმა, ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ ჩვენი თამაში. მე-6 რაუნდი, ასოციაცია. ომის ვეტერანი, ექიმი, ახალგაზრდა ქალი, მსახურთუფროსი, მოახლე, ახალგაზრდა და უპასუხისმგებლო კაცი, ინსპექტორი, მოსამართლე, ღვთისმოსავი შინაბერა, ბედისწერის ჯარისკაცი. ვერსია არ ჩანს 30 წამი ფიქრისთვის. ხო ხო, ბრალდების მოწმეა. ეს არ არის. ეს არ არის. სწორი პასუხი და აგძელებს ფიქრს საავიაციო. მოსამხარტულია, ხო? ნუ ვიცი, არ ვიცი, არ არის ინსპექტორი, არ არის ინსპექტორი, რომელიც ერთება. ორი
ერთი. ამოიწურა 30 წამი დამატებითი მინიშნება, მეგობრებო. მე-20 საუკუნე, შეკრება, ლექსი, წარსული დანაშაულები, კუნძული. სამი, ორი, ერთი. გისმენთ? რა ვიცი, ვერსიის დონეზე. Da. Vorbim tot aici, Alexandru. Ce mai? O capitan. Da? O capitan, ce mai capitan. Arco. Arăți, ce sori pasuri am făcut aici? Rari, sori pasuri. Da, agaravin dar ce? Da, agaravin dar ce? Arat ma unda, da, agaravin dar ce? Agata Cristis. Arăți și am făcut tu ara bolos titebze gada uitoalerom n-am dulat dati, coda agaravin dar ce? Amat meti. Megobrebo. Megus roundi gavi aret. Angarișia. Tormeti texi, în aris acroni, da, ceva sami zirita din raundi, da, ura dreba titou, kitroase. Meșu de raundi, autor. Autorii romelici cu enunda gamu, itznot. Gasuli sau cu ni samot statian slepsi da ibaza. Misi sam cerlo cariera, atasras otmut static lidanic reba. Da, s-a cutat cu ecanașii. Ertertim imdinare obis revoluționer admiicneu. Nici nu l-au nipact, iar romas Paul Celan i-a dat Charles Bukowski snațar moebebi a cusnatargni. Misi snațar moebi orieta servați els Moscovis sa erta șori soț ignebis gamu penaze i-o nominire buli sau cate soț ignis categoria și. Holo orieta schrați els în țeralma Joseph Conradis sahelobis gildo moipova. Აღსანიშნავია, რომ იგი პოლიტიკაშიც აქტიურად არის ჩართული. Იყო ცნობილი დემონსტრაციების მონაწილე და დღემდე სტუმრობს კონფლიქტის ზონებს. Ბოლოს გეტყვით, რომ წერლის ცნობილ რომანში თავარი გმირი ძმის გაუჩინარების შემდეგ მშობლიურ ქალაქში მიემგზავრება. სერგი შადანი. სერგი შადანი. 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 Internet is... Usurot, Serhii Jadans, armateba, da, mșidobit, da, sruleba, da, gamarčeba, amumši. Angariši, kihteba, tchutmet, itekusic, ingadis, kide, uprometat, akroni, ukvec, frakuliani, upirate, soba, moji povat, bili si sahamci po universitetma. Vagzeleb, tamas, meru e raundi, ekranizacija. Monstrebis corporație. Da, asta e asta. Da, asta e asta. Dikego iros. Dikego. Ara. Ara. Ipikros ახლა აკრონმა. Tojinebia, tojinebis tamashobs, vigat atsebis. Tojinebis. Da, ikhle, tojinebis ახლა. Ara, gatsoiban sul khosi bjetia mar. Bolos rasaketebs. Ara, tsalo tsakvavdi. Ara, bolos ragatsas tkhridne. Sami? Ori? Ori?
არც ეს არის სწორი პასუხი. გეტყვით რატომ მეღიმება ახლა, იმიტომ რომ ისე გაართულეთ ეს ამბავი. ჯერ ერთი დიკეგოსთვის ძალიან ძველი ფილმი იყო, ხო? რაღაცა 20 საუკუნის დასაწყისის ფილმი იყო აშკარად. მეცაც გეტყვით, მელიესის გადაღებული იყო ეს ფილმი, შესაბამისად ძალიან ძველი. ხოლო მეორე რატომაც გაართულეთ და არ უნდა გაგერთულებინათ, იყო ის რომ ჩანდა ერთი გოლიათი და ჩადნენ ლილიპუტები. ეს არის გულივერის მოგზაურობა, მეგობრებო. გულივერის მოგზაურობა მელიესის. მელიესის თვალთახედვით ესეა. გულივერის მოგზაურობა. მე მესმის რომ თოჯინებზე წახვედით, მაგრამ ნუ მაშინ ესეთ საშუალებები იყო ამ კადრების გადასაღებად. სხვა საშუალება არის. CGI არ ხომ მელიეს თორემ გააკეთებდა აუცილებლად ლილიპუტებს. გავეგზავნოთ. მეცხრე რაუნდი ნაწარმოები. დაასახელეთ ნაწარმოები, რომელიც სამ საუკუნეზე მეტი ხნის წინ გამოჩნდა. თუმცა ფართო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი მხოლოდ მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში გახდა. მისი პოპულარობა უილიამ სკოტ უილსონის დიდი დამსახურებაა, რომელმაც საკუთარი თარგმანით ედგვარი გზამკვლევი შექმნა მკითხველისთვის. აღსანიშნავია, რომ ტექსტის ცნობადობა ერთი აზიური ქვეყნის მილიტარისტულმა მიდგომებმაც განაპირობა. შესაბამისად, ტერმინი ბატონის უპირობო მსახურება გარდაიქმნა სამშობლოს ან გნებავთ იმპერატორის უპირობო მსახურებად. საინტერესოა, რომ წიგნში ბუდისტურ იდეოლოგიებსაც ხვდებით, მიუხედავად იმისა, რომ გამოღვიძება ან ნირვანა არალოგიკურადაა მიჩნეული. მაშ მიუძღვენით თავი ამ კითხვას და დაიმახსოვრეთ, არსებული წამით უნდა იცხოვროთ. ვერსია არ ჩანს 30 წამი. სამი, ორი, ერთი. ამოიწურა 30 წამი და დამატებითი მინიშნება. გამოსაცნობი წიგნი ბუშიდოს წარმოადგენს, რომელიც მეომრის გზად შეგვეძლია თარგმნოთ. მიუხედავად ამისა, წიგნში არა სამურაის აღწერას, არამედ იმ გზებს, მეთოდებსა და იდეოლოგიას უნდა ველოდოთ, რომელიც გვაუწყებს თუ როგორ უნდა დავიწყოთ ეს ყოველივე. ბოლოს გეტყვით, რომ ტექსტის ერთ-ერთ მთავარ ქვაკუთხედს სიკვდილისთვის მუდამ მზადყოფნა წარმოადგენს, რადგან ამ შემთხვევაში გონება შიშით, სიხარბითა და მომავლის იმედით არ დაიბინდება. კოსტა იყოს შეყვარებულთა თვითმკვლელობა ციურბადეთა კუნძულზე. აჰა. არ არის ეს სწორი პასუხი, ნიკა? ნაცვლად არ არის სწორი პასუხი. მონსტრების კორპორაციას აქვს უფლება დააფიქსიროს თავისი ვერსია. არ გაქვს ვერსია. სინამდვილეში ამ ნაწარმოების ავტორი, უბრალოდ ამ ნაწარმოებში არსებული ტექსტების ავტორი, იმიტომ რომ ის იწერებოდა რამდენიმე წლის განმავლობაში, გახლავთ იამამოტო ცუნეტომო. ხოლო ამ წიგნს, ბევრისთვის საკულტო წიგნს, განსაკუთრებით ვისაც ჯიმ ჯარმუში უყვარს, იმათვის უფრო მეტად საკულტო წიგნს, ქვია ჰაგაკურე. ჰაგაკურე. დარბაში იცოდა ვინმე? ბრავო. პირველი ეტაპის ბოლოს მივახლოვდით. ანგარიშია 15-6 და მინი ბლიცების მოთამაშეები დარჩით მაგიდებთან. დავით, პირველი შენ თან უნდა ვითამაშო, ზათხარ? არა, მაგრამ გვაქვს. დავიწყოთ მინი ბლიცი დავითთან. დავიწყოთ, რომელ საუკუნეში დაიწერა ცემენტის ბაღი? მე-20. სწორია ჰესპერიდების რა ფიგურირებს ერეკლესი? სწორია სადორ მწერალია ხუან რულფო? მექსიკელი. სწორია შექსპირთან ის მეფეა კლაუდიუსი? დანიის. სწორია ვის ლექსია პასუხიშვილთა? ილია. ორბელიანის ტოლკინთან რა არსებაა გიმლი? ჯუჯა. სწორია რას ხელთ ვიცნობ პრინც დაკარს? პრინცი დაკარს ნემო. სწორია რიჩარდ ფლენგანის ვიწრო გზა? შორეული ჩელოთისკენ. სწორია რომელი წიგნის გმირია თამაზენგური? შემდეგი. ჩაკვლისული 6 რას ხდებით კონანდოელის პორტფოლიოში? სწორია რომელი სუპერგმირის კომპანია სტარკ ინდუსტრიის? შემდეგი. რკინის კაცი რაინაის დაიწერა დეკამერონი? იტალიური. სწორია. დრო ამოიწურა.
რატომ დააგროვათ 9 სწორი პასუხი, აპლოდისმენტები მას და მე ვინაცვლებ ახლა ცოტნესთან. ცოტნე მზადხარ? დაიწყოთ მინი ბლიცი ცოტნესთან. დაიწყოთ, რომელ საუკუნეში დაიწერა ქვიან სანაპიროზე? 21-ე ერიმანთოსის რა ფიგურირებს ჰერაკლეს გმირობებში? შემდეგ. კახის სადავო მწერალია ხულიო კორტასარი? არგენტინელი. სწორია, შექსპირთა არის მეფეა დუნკანი? შოტლანდიელი. სწორია, ვის ლექსია პასუხის პასუხი? ილიას. სწორია, ტოლკინთა რა არსებაა პიპინი? გვისა, ჰობიტი. სწორია, რა სახელით ვიცნობ გრაფ დელაფერს? შემდეგ. ათოსი საფრან ფოერს უშუალოდ მამაღლა და? შემდეგ. წარმოუდგენლად ახლოს, რომელი წიგნის გმირია კონსტანტინე სავარცამიძე? დიოსტატის მარჯვენა. დიონისოს გმირი, როგორი კაცუნებია კონან დოილის მოთხრობის სათაურში? პატარა. მოცეკვავე, რომელი სუპერგმირი კომპანია Wayne Enterprises. სწორია. როა მოიწურა და ცოტნემ დააგროვა 5-2 პასუხი. აპლოდისმენტები მას და დაუბრუნდით მოთამაშეების სათამაშო ადგილებს. დაუბრუნდით. აი რა ვიცი. რამდენი იყო იმან? 5. 9 ძირითადი რაუნდისა და 2-ვე მინი ბლიცის შემდეგ ანგარიშია 24-11 და 13 ქულიანი უპირატესობა მოიპოვა აკრონმა. თუმცა მეგობრებო 12 ქულა ჯერ კიდევ სათამაშოა ბლიცებამდე. ამიტომ ჯერ მოდუნების უფლება არც ერთ გუნდს არ აქვს. ყურადღება მოიკრიბეთ და გავაგრძელოთ. ქართული ეტაპით უნდა გავაგრძელოთ თანაც. თუმცა მანამდე ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა მივმართოთ ჩვენს ექსპერტებს და მოვისმინოთ მათი აზრი მიმდინარე თამაშზე. ციგნების თაროს გენერალური პარტნიორია PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. ციგნების თაროს სპონსორია ALTA, ტექნიკის მაღაზია ტაქსელი 25 წლიანი გამოცდილებით. გავიარეთ მეგობრებო, ძირითადი რაუნდები და აშკარა დაიჭირა ბაინც აკრონმა თამაში, რაღაც თამაშის სადავეები, მოკლედ კომფორტული უპირატესობა აქვს, თუმცა არ უნდა დავიწყოთ, რომ ფინალია და შესაბამისად მეტოქე ძალიან ძლიერია და ჩვენ კარგად ვიცით და არაერთხელ გვინახავს, რომ ტიგნების აროში მოდუნება როგორც ასეთი ძალიან ძვირად ჯდება ხოლმე არაერთ თამაში. არ ვიცი, როგორ შეაფასებით გამონ რაუნდებს და რა გგონიათ, რა შეიძლება შეიცვალოს ანგარიშის მხრივ? კარგი გეზია ქნამდილად აკრონს აღებული და იმაში ეტყობათ უპირატესობა, თვითონ თამაშის მიმდინარეობაში იმდენად დიდი უპირატესობა არ აქვს, უფრო ეტყობათ, რომ უკეთესად არიან ბლიცებში მომზადებული, ნუ ეს თავის მხრივ გამოწეულია ერთი უკეთესი მომზადებით და უკეთესად მიდგომით, ანუ მნიშვნელობა ამას უფრო მიანიჭეს და მეორე ის, რომ გამოცდილი ბლიცერებიც არიან, დავით კანთარიას მაგალითად თამაშებია ბლიცი, დავით სადაც რამდენადაც ვიცი კარგი მოთამაშეა და ისე ვარჯიშებზეც ვიცი რომ კარგად თამაშობდა, ამიტომ ვფიქრობ, რომ ამაში ფიქრობენ, რომ ამაში ექნებოდათ უპირატესობა და გამოიყენეს კიდევაც. მიმდინარეობას რაც შეეხება თამაშისას, საკმაოდ კარგი კითხვები აიღეს, ნუ განსაკუთრებით ციტატა ეგრევე აიღო გიორგიმ კენკაძემ, ძალიან ესეთი იყო მომეწონა და ვფიქრობდი, რომ აი შეიძლება და მაშინ დაეჭირა თვითონ თამაშის ტემპი, თუმცა განახა აკრონმა, რომ საკმაოდ კარგი გუნდია. აქ ვფიქრობ, რომ ქართულ რაუნდებში ცოტა უპირატესობა ისევ აკრონს შეიძლება ჰქონდეს, თუმცა თავის სურპრიზებით არის ახსავსე და ამიტომ არ ვიცი ზუსტად რა იქნება. ხო, კი ბატონო, კი, ფაქტია, რომ აკრონს უმართლებს ჯერჯერობით არჩეული სტრატეგია. ნახოთ, რა შეიძლება შეიცვალოს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ფინალია, რაღაცა ორივე გუნდი საკმაოდ ძლიერია, მაგრამ ნუ მეორე მხარე ის არის, რომ აქვე ვიტყვი, ძალიან კარგად იღებენ კითხვებს, მიუხედავად იმისა, რომ ბევრს ეცადნენ სცენარისტები, რომ რაღაცა რთული პაკეტი შეედგინათ, რაღაცა მაინც დაუჭირეს მოკლედ ბუღამი ამ პაკეტს ჩვენმა მოთამაშეებმა. არ ვიცი, გავიაროთ და უკვე ბლიცის წინ ჩაგერთვებით ჩვენ. ციგნების თაროს სპონსორია ALTA, ტექნიკის მაღაზია ტაქსელი 25 წლიანი გამოცდილებით. ციგნების თაროს გენერალური პარტნიორია PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. ბრუნდებით ჩვენი ექსპერტებისგან, მოვისმინეთ უკვე მათი მოსაზრებები, საფინალო მოსაზრებები და უნდა გავაგრძელოთ ქართული ეტაპით, მეგობრებო. პირველი ქართული რაუნდი, ისტორია. თქვენ უნდა დაასახელოთ თარიღი, რომელიც მნიშვნელოვან მოვლენას უკავშირდება. ყველაფერი გასული საუკუნის მეორე ნახევარში დაიწყო, როდესაც უმაღლესმა საბჭომ კონსტიტუციის გეგმა შეიმუშავა მნიშვნელოვანი ცვლილებით. აკრონი 1978 წლის 14 აპრილი. ეს ორი პასუხია. ეს არის 1978 წლის 14 აპრილი.
Da, 14 aprilie, mas შემდეგ ჩვენ აღნიშნავთ დედაენის დღეს, რადგან ქართულ ენას სტატუსი შეუნარჩუნდა, რა. ორი ქულა კიდევ აკრონს გავაგზელოთ. მეორე ქართული რაუნდი, გეოგრაფია. მდინარე. მდინარე. Kismet? Oh, geografie este și scuadă scuadă să celebi seria. Eu cu ala ze patram dinare să capțelul și romelia ta. Modi, dava fixirot. Cuit, cuit. Repulua. Esori Masofia, esori repulua, nambula. Bravo! Bravo, bravo, nambula, suerșe, vicau, emoție, bim, domrom. Cigna bistaroși cu ala ze mocle, kitua. Ert citruiani kitua, da, sorry pasuhi, acronizgan, da, tocantariem gamuit. Nu am ce întreba. Și asta e reprua, ca grasa n-a fost de mare obsta, trameti metria, sulvragați, misi sigur, ze pirda pe zvași ceai. Nu reversi, zișha, ala ze patarem dinare, da? Ha, pe reversi ar se obs, i cari kide, Mexicor, dinare, romelic, i ce mepsta, se șemdec magram. Reprua, aris, ala ze, garcele, buli, versia, rogorț, da, sa hele. Ai, asta s-a interesat, ganuitar de maule nebi. Gavagzelot tamashi. Mesame kartuli raundi. Kultura. Tkven unda gamoitsnot kartuli khalkhuri simghera, romelsats istoriul sagmiro khasiati aks. Da dziritadat dasavlet sakartveloshia gavrtselebuli. Saintereso rom masshi asakhulia shukhutperdis brzola, romelits 1894 cels Rus cartelta da Osmaletis jareps shoris. Irimis omis dros gaimarta. Aghsanishnavia rom Osmalta mkhares renegati gvarat Tavdgiridze ibrzoda. Romelits monstrebis korporatsia. Tkven unda daasakhelot simghera. Kikoliko zaliko. Da? Kikoliko zaliko. Es ar aris tsori pasukhi. Es ar aris tsori pasukhi. Vagzeleb și echitvas, Tbilisi s-a hămsit pe universitate. Romelic Brzolis Welze Daeca, Tuhsene Bulibat, Onis Sahelska, Ihsenept, Simgeris, da Sahelba, Carga Gicirdebat. Arvici, Romelic Simgera, Mara, Ihos Ali Pasha, Arvici. Ali Pasha. Ara, Arcesaris, Arvici. Arcesaris, Arvici. E Simgera, Kuala Zemetat Garcele Bulia, Guriași, da Krimanciulis, da Hmarebit, Sruldeba. Holo, Tavdgiridzeski, ertkva Hasan Begi. Ეს არის Hasan Begura. Hasan Begura. Კეთილი. Ქართული ეტაპი ამოიწურა. Მიმდინარე ანგარიში გახლავთ 28-11 და ზოგად რაუნდებს მივადეკით. ხელოვნების რაუნდზე მოთამაშები დარჩით. Ნიკა, გიორგი. Პირველი ზოგადი რაუნდი. ხელოვნება. Როგორც კი ალექსანდრემ ხელოვნების რაუნდი გამოაცხადა და მეუხდი, რომ კითხვა მე უნდა დამესვა. უმალწავი კითხე რჩევები, როგორ დავწეროთ კითხვა წიგნების თარო სტუდენტური სეზონის ფინალისტვის და 100,000 ვარიანტ შორის საუკეთესო ავირჩიე. თქვენ უნდა დაასახელოთ ხელოვნების ნიმუში, რომელიც 21 საუკუნის 10-იან წლებში გამოჩნდა. Არსებობს მოსაზრება, რომ გამოსაცნობი ნაწარმოები კავშირშია სოფია კოპოლას თარგმანში დაკარგულებთან. Ბოლოს გეტყვით, რომ ფილმის მთავარ როლში ხოაკინ ფენიქსი მოგვევლინა. აა, ხოაკინ ფენიქსი? გიორგი? არ ვიცი, ჯოკერში მოგვევლინა და იყოს. Არა, ეს არ არის სწორი პასუხი. ნიკას აქვს უფლება დააფიქსოს თავის ვერსია. არ აქვს ვერსია. დარბაზში თუ ვერსიები? გითხარით? და ეს რა თქმა უნდა არის ჰერ, კი ბატონო, ჰერ. აუ, კი, კი. ამ ფილმში თავარ გმირს ხელოვნური ინტელექტი უყვარდება, უფრო სწორად თავის მოწყობილობაში ჩამონტაჟებული ხმა უყვარდება და სწორედ ამიტომ კითხვა წავიკითხე არამედ ხმამ და ამით უნდა მიხვდარიყავით, ასე ვთქვათ, ამ შეკითხვას. კეთილი. მეცნიერების რაუნდზე მოთამაშეებს უხმეთ. David, Goga, მეცნიერების რაუნდს წარმოგიდგენთ PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. Მეორე ზოგადი რაუნდი, მეცნიერები.
გამოიცანით ეს შეკითხვა. იცოდეთ, გამოიცანით ეს შეკითხვა, თორემ თქვენთვის ყველაფერი ძალიან ცუდად წავა. დაკარგავთ ორ ქულას. ამის გამო შეიძლება თამაში წააგოთ და კემბრიჯსაც გამოემშვიდობოთ. ეხლა ვე მითხარით ის, რაც ფსიქოლოგიასთანაა დაკავშირებული, თორემ თქვენ თავს დააბრალეთ, რაც მოხდება. დამიჯერეთ. ცუდი პოლიციელი, კარგი პოლიციელი. ეს ორი პასუხია, რა თქმა უნდა. ეს არის ცუდი პოლიციელი და კარგი პოლიციელი. ან კარგი პოლიციელი, ცუდი პოლიციელი, როგორც გენებოთ, ეს არის ფსიქოლოგიური ტექნიკა, რომელიც მოლაპარაკებებსა და დაკითხვისას გამოიყენება და ფსიქოლოგიაში ცნობილი ფენომენი არის. კითხვაც სწორედ ასე იყო დაწერილი, ჯერ ცუდი პოლიციელისთვის, მერე კარგი პოლიციელი, მაგრამ კარგი პოლიციელს არ დასცალდა, აღიარა დავითმა თავისი დანაშაული და მოუპოვა ორი ქულა საკუთარ გუნდს. სპორტის რაუნდზე მოთამაშეებს უხმეთ. დათო, ცოტნე. მესამე ზოგადი რაუნდი. სპორტი. თქვენ უნდა დაასახელოთ ადამიანი, რომელიც გასული საუკუნის შუა ხანებში დაიბადა. 1970 წელს მან ქუთაისის პედაგოგიური ინსტიტუტი დაამთავრა, რის შემდეგაც იმ დროისთვის არც ისე პოპულარული სახეობით დაინტერესდა. მას სპორტის დამსახურებული ოსტატისა და ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის ორდენიც აქვს მიღებული. ამ ადამიანმა ევროპის 3 და მსოფლიოს 2 ჩემპიონატი 100%-იანი შედეგით 5 ოქროს მედლით დაასრულა. ასევე გეტყვით, რომ ის იყო პირველი და ერთადერთი ევროპელი ქალი, რომელიც მშვილდოსნობაში ოლიმპიური ჩემპიონი გახდა. 3 2 1 დათო. ნარიმანიძე არის გვარი თუ სწორად მახსოვს? არა. ეს გვარი. სწორი პასუხი ცოტნე შეუძლია დააფიქსიროს ვერცია. არა. ეს ადამიანი არის ქეთევან ლოსაბერიძე. ლოსაბერიძე, მეგობრებო. ლიცის მოთამაშეებს უხმეთ. ნიკა და გიორგი ითამაშებენ ბლიცს, თუმცა სანამ ბლიცზე გადავიდოდეთ, მოდით გადავიდეთ ჩვენს ექსპერტებთან, რომლებიც ემზადებიან, რომ არათუ ფინალის სეზონის ბოლო თავისი აზრი გაგვიზიარონ. გავიარეთ, მეგობრებო, მოკლედ ჩვენ თამაშის ძალიანა თამაში გავიარეთ, პრინციპი ბლიცები ხა დარჩა და რაღაცნაირად თითქოს გადაწყვეტილია, უკვე ძალიან კომფორტულია ეს უპირატესობა და მოდი პირდაპირ თქვათ, რომ ფინალის ბლიცი არ არის ისეთი, რომ რაღაცა გრანდიოზული ქულები დაკაჩოს მოკლედ მოთამაშეებმა. არ ვიცი, როგორ შეაფასებთ ძალიანა თამაშს და რას ეტყოდით გუნდებს და რას ეტყოდით მაყურებელს? მოკლედ ეს არის ჩვენი ბოლო ჩართვა ამ სეზონზე. მე შეკითხებზე გავამახვილებდი ყურადღებას კულტურამ დამწყვეტა ძალიან გული, იმიტომ რომ დავით ქანთარიამ წინათამაშის შემდეგ პირობა დადო, რომ ყველა ქართულ რაუნდს გამოიცნობოდა და გეოგრაფია ისეთი გამოიცნო, ყველა ხელებს წევდა და კულტურამდე არ უნდა ჩაეგდო. ასევე ხელოვნება და სპორტის კარგი კითხვები იყო, მაგრამ ეს მეორე ეტაპი მთლიანად დავით ქანთარიას დომინაცია იყო. და ხო, დაკეთახმები მე შორ გადაწყვეტილია, ამიტომ უბრალოდ თქვათ, რომ აკრონისთვის ეს იქნება ძალზედ ღირსეული გამარჯვება და სავიოციო უნივერსიტეტისთვის სასარგებლოდ უნდა ვთქვათ, რომ ძალიან კარგი გუნდი იყო და ნამდვილად ალბათ მეორე ამ სეზონშიც და მათაც დაიმსახურეს ფინალში გამოსვლა და ეს სტატუსი, რომ იყვნენ ამ სეზონისთვის ერთ-ერთი უძლიერესი გუნდი. კი, გუნდა რომ თავის სცენარს აკეთებს, ხო, ბარაკ ობამა რომ თავის თავს კიდევს. ხო, კი ბატონო, კი, ძალიან ღირსეული ფინალი შედგა, ორივე გუნდი უძლიერესი იყო, ფაქტია. მოდი გავიხსენებ იმას, რომ მართლა არ ითვლებოდა მონსტრების კორპორაცია ფავორიტად ამ სეზონზე, მაგრამ აჩვენეს და დაამტკიცეს, რომ ღირსეული მოთამაშეები არიან ძალიან და თუ კი არსებობს ღირსეული მარცხი, პრინციპში შეგვიძლია ამბიჭებზე ვთქვათ. სუსტად, არც ის ხომ ხრი, მადლობა გუნდებს, მადლობა ტელემაყურებელებს და დაველოდოთ ბლიცებს ამ ძალიან საინტერესო და დაძაბული თამაშის კულმინაციას მოკლედ. ვბრუნდებით ექსპერტებისგან, წინ გვაქვს ბლიცი. მოემზადეთ, მეგობრებო. ბლიცის ეტაპს წარმოგიდგენთ საქართველოს ბანკის სტუდენტური ბარათი. პირველი უნდა ვითამაშო ნიკასთან. ნიკა, მზად ხარ? კი. დავიწყოთ ბლიცი ნიკასთან. დავიწყოთ. სადორი მწერალია ჰენრიკ სენკევიჩი. პოლონელი. სწორეს არამაგუსთან გოადა, რომელიც ქვეყანაში გააჩუქებენ სოლომონს. შემდეგი. პორტუგალიაში რის მეფეა სოლბელოუ სიგნის სათაურში. წვიმის. სწორედ დიკის, რომელიც სიგნის გმირია ბარდი მეიერსონი.
Bani Vajersoni, pamerează ce s-a amestec. Sorry, Giscari, te rasac pe noi, Chujoi, compania și. Signal scris, sau. Copywriter, vindeți reaspita bude? François Mauriac. Sorry, Romul, ce știu, tebi Tasia Kazanjis? Șandag. Stambol, Elina Bicioare, strugați că bis Romul, personaj, moi se nebe Nestor Relat. Alexandru Ivalovi. Rumatas, Risis, care tu tebi Bardovi, Signisia Taurci. Ismis. Sorry, Romul, sau cunoști daița Rașilerii, Hacehebi? Metrometer. Sorry, Ragoare, Berzei, Nobelianti, Odiseasi. Șandag. Elitisi, Romul, Signis, Gmire, Roberta Oldeni. Șandag. Americul tragedie, Uisignem, Toareulebi. Herman Brochi. Sorry, Dato Dautașulis, Nislepșida. Nislepș Migma. Sorry, Oricalaki, Sambaši, Ragoare, Sydney. Maneti. Cardoni, Sadauri, Terali, Andri Bergsoni. Prangi. Sorry, Romul, dictator, Zemogut, Saubari, Catedralci. Odria, Magnus. Sorry, Vesoftar, Aku, Egilda, Margitis, Mamas. Șandag. Magnus, Rogori, Diduacar, Sulhan, Sabasi, Gavi, Sataurci. Șandag. Ubeduri. Troamulitura. Roma i-a spus că Nicam de Agrova a tisori pe asuhi aplaudismente pe Nicas. Meki vine să lep Georgista. Georgi, mi-a dat har? Da. David Scott Blitzi Georgista. David Scott, s-a dormit cerele Gilter Grassi. Ce mene? Sorry, Sara Magusa, Portugalia, de Aromel Cocneș, Gastri. Sorry, raperi Scalia, Joyce, care au avut țin signisator și Sorry, Dickis Romel, Signis Mirea, Hezer Harti. Șandegi? Idine, s-a mutat cu poliția, mă, Gihkane, te rași unde gabnul Ivanon Meșiahi. Șandegi? Android, ce vindeți la Tibos Ojahi? Uite, mă, șandegi? Diugarim, Romel, ce știu, David Perin Alba Toglu. Șandegi? Eva Samikalișului, Ragoare, Strogazoi, personajul Alexandri. Grini. Privalovi, Risp, Strogazoi, cu David Varnovi, signisator și Sorry, Romel, sau cu neștai, Sara Sira, unde Berbi Jeraki. Meote. Mețcamete, Ragoare, Berzen, Nobelianti, Georgosi. Severs. Sorry, Romel, Signis Mirea, Lester Keini. Jenny Gerhardt, cu signet Kischeha, Behard. Sorry, Nat Dautiașul, Otrim Hareda. Stigi, Otrim Hareda, Otrim Isa, Shemdeg. Sueti, Oricala, Kizamba, Shiragore, Chalzi. Shemdeg. Darnei, Sadorum, Terele, Salatore, Quasimodo. Italia. Sorry, Romul, Istorul, Mirzem, Octrop, General Taus Labirinci. Mirzem, Shemdeg. Bolivar, Zeus, Tarako, Gilda Margit, Shemdeg. Hilde, Rogoria, Shirwan, Shah, Sulhan, Sabasi, Gavi, Shemdeg. Usamartlo, Edgar, Keretis, Hinulis. Sphinx. Huliki, Romul, Sau, Kunesh, Gamu, Shepare, Bulta, Tutul, Bami, Jimaze. Metromete, Usigne, Kacebim, Zeshi. Hasan Kanapani. Sorry, Adroamo, it's a Akroni Championia! Bravo! Mas sauličkuas an ban canton chuen aragua silis dro en wings en cangelo de bichuen tan an ban canton chuen aragua silis dro en wings en cangelo de bichuen tan an ban canton chuen aragua silis dro en wings en cangelo de bichuen tan an ban canton chuen aragua silis dro en wings en cangelo de bichuen tan Aris Shemdegats im droistvis arts ise populyarule kai tavidan გენერალური პარტნიორია PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. ციგნების თაროს სპონსორია ალდა. ტექნიკის მაღაზია თაქსელი 25 წლიანი გამოცდილებით.